Salami. Ვაგრძელებთ ჩემო ძვირფასო მეექვსე კლასელებო. Საინტერესო ფიქრობ, საინტერესო მაგალითები შევარჩი თქვენი სახელმძღვანელოდან. Სამწუხაროდ ბევრის გაკეთებას ვერ ვასწრებთ, მაგრამ რომლებიც ერთმანეთის მსგავსია, იმებს ბევრს არ ვაკეთებ. Თუმც იცოდეთ. Ესეთი ხო გავაკეთეო კიდევ რატო, ამას თავისი დანიშნულება აქვს და დაემორჩილეთ თქვენს მასწავლებელს, რომელმაც კარგად იცით. Ზუსტად რა უნდა გააკეთოს, რა უნდა მოგაწოდოთ და რა დოზით, ამ მასწავლებელს უგულისხმობ მე მათემატიკის ყველა მასწავლებელს. Რომ რა დოზით უნდა მოგაწოდოთ, რომელიც ფაქტობრივად შეიძლება მწვნელი, რომელიც გასწავლის და გეუბნება როდის რა და როგორ. Ისევ რომ ბევრი მაგალითისთვის შეგაწუხებთ ხოლმე, საჭიროა იმისათვის, რომ სამომავლოდ გავიადვილოთ შემდეგი ახალი მასალის სწავლა. ასეა ჩემო ბატონო, რეალურად. Აი უყურეთ როგორია დავალება. Რისი ტოლია ორნიშნა რიცხვის ერთეულების თანრიგის ციფრი. Ორნიშნა რიცხვი. Მოდი აი ესე დავწერმე, A და B იყოს. ეს ერთეულების თანრიგის ისა აი ეს რიცხვი. ახლა A რა შეიძლება იყოს ფიქრობმე. Ნებისმიერი ორნიშნა რიცხვი იწერება ორი ციფრით, ხო? მაგალითად 58. Ამ შემთხვევაში არის 5, B არის ამ შემთხვევაში 7. მოდი დავამთავრებ უკაცრავად. რისი ტოლია ორნიშნა რიცხვის ერთეულების თანრიგის ციფრი, თუ ცნობილია, რომ იგი ათეულების თანრიგის ციფრის 7/19-ია. აი რისი ტოლია ორნიშნა რიცხვის ერთეულების თანრიგის აღნიშნული არის მარჯვნიდან მარცხნივ პირველი ციფრი. Ათეულების თანრიგის აღნიშნულია მეორე ციფრი. 354. რისი აღნიშნულია ამ რიცხვში 3-იანი? სი ციფრი 3 ამ რიცხვში არის ასეულების აღნიშნული. რას ნიშნავს, რომ 3 არის ასეულების აღნიშნული? ეს ნიშნავს, რომ ეს რიცხვი არის 3-ჯერ 100. 5 არის ათეულების აღნიშნული. Უკან ბრუნდები, მაგრამ საჭირო თვლი. Ათეულების, ესე იგი 5-ჯერ 10-იო. და 4 ერთეულების, აი ესეა ჩემო ბატონო. მეუბნებიან, რომ რისი ტოლია B, ანუ ერთეულების აღნიშნული ციფრი, თუ იგი არის ათეულების აღნიშნული ციფრის 7/19. A რა შეიძლება იყოს? A შეიძლება იყოს. Ციფრი კი არის 0, მაგრამ ა 0 არ შეიძლება რომ იყოს. 0 ასეთი რიცხვის ჩაწერა არ იწყება. ა შეიძლება იყოს, შემო ბატონო, 1, 2, 3, 4, 5. ეს არ გჭირდება, მაგრამ საჭირო იყო, რომ დაგიწერეთ. ეხლა არ გჭირდება. 6, 7, 8 და 9. განვიხილოთ, მოდი ყველა შესაძლო ვარიანტი. არო იყოს 1. იბატონო, 1 იყოფა 9-ზე. მე ვიცი უკვე აღარავა მეორე კლასში. 1 რო გავყო 9-ზე არის 1/19. მაგრამ 1/19 ციფრი არის? 1/19? 1/19 რიცხვია. ძალიან ხშირად. სტასრული ხალხი, სერიოზული ხალხი, ზომესაც რაღაც დაუნდობებიც აქვს, ლაპარაკობენ. სი მაგალითად ბიუჯეტში შეიტანე. ხელფასი რაღაცა დიდი ციფრი არა, მე არაერთხელ მითხოვს. როგორც კი 2 ციფრი გვერდიგვერდზე დაიწერება, მოდი ასე ვთქვათ, ჩანაწერს, როცა 2 ციფრი გვერდიგვერდზე დაიწერა, ამას ქვია სახელად რიცხვი. 4 შეიძლება იყოს A. 4/19 რიცხვია, მაგრამ არ არის ეს ციფრი. ამიტომ ერთადერთი ვარიანტი, რაც არის, რომ A შეიძლება იყოს, A შეიძლება იყოს 19. არც 1 ციფრი და ახლა თქვენ თუ კარგად არ დამიგდეთ მაშინ ყურიან გამოგეპარათ ეს ის. ახლა იტყვით რომ, კაცო, 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 0-ის. ეს კაცი ხანლაპარაკობს ციფრი, ხანლაპარაკობს რიცხვი. ციფრი არის 10. რა კონკრეტულად რომ ვკითხო, 5 რა არის? 5 რიცხვიც არის და 5 ციფრიც არის. რა 54 17 რა არის? 57 რიცხვია. მაშ დავადგინე, რადგან B არის ამის 19, ერთადერთი ვარიანტი არ შეიძლება იყოს 9. და 9-ის რა არისო ერთეულების რიცხვი?
ათეულების აღნიშნული ციფრის 7 მეცხრედი. Რამდენია 9-ის 7 მეცხრედი? 9-ის 7 მეცხრედია 9-ის 1 მეცხრედი. ჩავწეროთ 9-ის 9-ის 7 მეცხრედი არის ჯერ ყოლობ 1 მეცხრედს 9 გაყოფილი 9-ზე და გამრავლებული 7-ზე. ეს ყოფილა 1 გამრავლებული 7-ზე და ეს ყოფილა 7. ერთეულების აღნიშნული თანრიგის ციფრი ყოფილა 7. დავამთავრე მე, პასუხი შემოხაზა 7. არც მეკითხებია, თუ მკითხავე კონკრეტულად რა რიცხვია. ამ ზათამ აქვს პასუხი, ეს რიცხვი 97. აი როგორ დინჯათ უნდა ყველაფერს მიდგომა, სადაც აჩქარება არ არის. საჭირო და აჩქარება არასდროს გვაძლევს კარგ შედეგს. რა თქმა უნდა, მე არ გულისხმობ იმას, როდესაც გამოვალი მდგომარეობა გვაქვს ან გამოსთან რაღაცა და დროში შეზღუდულები ვართ. შემდეგი დავალება. წერია რიცხვი 2 1 7. შემდეგ ეს ვარსკვლავი რა ცნობილია ჩვენთვის, რაღაცა ციფრი უნდა ჩაიწეროს და 2. ეს იყოფა 7-ზეო. რა ციფრი უნდა ჩაიწეროს ვარსკვლავის დასვლათო? მე ასე გადავწყვიტე ამის გაკეთება, რადგან იყოფა 7-ზე, დავიწყე ამ რიცხვის გაყოფა 7-ზე. 1 7 აქ რაღაცა 2 გავყოთ 7-ზე. აი ეს პროცესი, გაყობის პროცესი დამანახებს. მე ასე ვფიქრობ, აი აქ რა უნდა იყოს ვარსკვლავის მაგალითად, რა ციფრი უნდა ჩავწერო. 21-ში იყოფა 7-ზე. აი უკაცრავად 2 და იყოფა 7-ზე. აბა, წავიწყოთ გაყოფა. 21-ში 7 მოთავსდება 3-ზე. 3-ზე 7 21. ჩამოვაკელით 0. ჩამომახ 7. 7-ში 7 მოთავსდება 1-ხელ. 1-ხელ 7 7. ჩამომაკ აი ეს რაღაცა ვარსკვლავი და 2. აქ შეიძლება იყოს 0, აქ შეიძლება იყოს 1, აქ შეიძლება იყოს 2. იდეაში შეიძლება დაუშვათ ნებისმიერი ციფრი. 1 შეიძლება იყოფაო, მითხრე 7-ზე, მაშ აი აქ ჩემი გაყოფა უნდა დამთავრდეს. 2 შეიძლება 12 არ იყოფა. 3 შეიძლება არა და 42 იყოფა. ყველა უნდა მოშინჯო. სხვა არც ერთი არ არის ციფრი 4-ის გარდა და აღმოჩნდა რომ აქ უნდა ჩაიწეროს ციფრი 4. აი ასე მშვენივრად და კარგად გავაკეთე ეს. დაუზარლად. შემშვიდობებით, შემდეგ მეცადინებამდე.